კინგსელებო, მოგესალმებით და გილოცავთ მათემატიკის ოლიმპიადის მეორე ტურში გადასვლას. მინდა შეგახსენოთ, რომ მეორე ტურის მონაწილე ყველა კინგსელს ეძლევა უნიკალური შესაძლებლობა მოიპოვოს საქართველოსი პირველი მოსწავლის საიდენტიფიკაციო ბარათი, King's ID card. ეს ბარათი იქნება კინგსელის სტატუსისა და წარმატების დამადასტურებელი და ამასთანავე მას ყველა მოსწავლისთვის საჭირო ფუნქციები ექნება. ახლა კი გთავაზობთ მათემატიკის ოლიმპიადის მეორე ტურის ტესტების მიმოხილვას. განვიხილოთ მეორე კლასი. მეორე კლასის ტესტის ჯამური ქულაა 40. ტესტი შედგება 8 სავარჯიშოსა და 2 ბონუს საკითხისგან. თითოეული დავალება 5 ქულიანია. პირველ სავარჯიშოში მოცემულია უტოლობები. მონაწილემ უნდა აირჩიოს ჩამოთვლითაგან რომელია სწორი. მეორე საკითხში მოსწავლემ მოცემული გამოსახულებებიდან უნდა შემოხაზოს უდიდესი მნიშვნელობის მქონე. მესამე დავალებაში კი ჩამოთვლილი მტკიცებიდან უნდა აირჩიოს მართებული ვარიანტი. მეოთხე სავარჯიშოში მონაწილემ უნდა გამოთვალოს გამოსახულების მნიშვნელობა. მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე და მერვე საკითხებში კი წარმოდგენილია ამოცანები, რომელთა ამოსახსნელადაც მოსწავლეს მარტივი არითმეტიკული მოქმედებების შესრულება სჭირდება. რაც შეეხება ტესტის ბონუს დავალებას, ის მონაწილეებს დამატებითი ქულების მოპოვებაში ეხმარება. პირველი ბონუს ამოცანის გამოსაცდელად რამდენიმე თანმიმდევრული არითმეტიკული მოქმედებაა აუცილებელი. მეორე ბონუს საკითხში კი წარმოდგენილია რიცხვითი მიმდევრობა. მონაწილემ უნდა იპოვოს გამოტოვებული წევრი. კინგსი ყველა კინგსელს წარმატებულ ასპარეზობას გისურვებთ.